Bazis Ubanchim de Barets, Mindat Schrach, Mark Olail, Tas Sahel, Bist Adris, Kudon Sahurim, Hudali, Thomas, Etschalzeșem, Ogurta, Studiaș. Dilam Shidovis, Mama Thomas, Didi Madlova, Gadecema, Shimokzane, Bist. Dilam Shidovis, Madlova, Kurum, Kai Harit. Saeklesios, Sitz Mindevis, Admi, Damok, Ide Buleba, Este Mașevarci, Etres, Trentan Sasaurut. Zalian Nuștalova, Intema, Dametan Hovit. Zogadat Ram Nuștalova, Arcus, Adamianis, Ada, Adamianis, Sitz Mindevis, Mimar, Damok, Ide Buleba, Șuen, Bednieri, ქვეყანა ვართ გვაქვს უამრავი სიწმინდე ამ სიხარულთან სიამოვნებასთან ერთად რასაც განვიცდით სიწმინდეების ქონით რაც გაგვაჩნია ამასთან ერთად გვაქვს უდიდესი პასუხისმგებლობაც ხო თავისთავად როგორ უნდა მოვიქცეთ სიწმინდეების მიმართ ჩვენი დამოკიდებულების შესახებ რომ ვუამბოთ მაყურებას რა უნდა იცოდეს პირველ რიგში ადამიანმა მართლმადიდებელმა ქრისტიანმა როგორი დამოკიდებულება უნდა ჰქონდეს სიწმინდეების მიმართ საკმაოდ საინტერესო თემა გვაქვს. დიახ, ძალიან კარგი თემა. Სანამ ამ პასუხს მოვისმენთ, აი პირდაპირ პასუხს ამ კითხვაზე, ნუ პრინციპში ეს იქნება პასუხი, ხა რასაც ვიტყვით. სწორი არის უპირველეს ყოვლისა იმის გააზრება, თუ რატომ არის საერთოდ სიწმინდე სიწმინდე. რას უწოდებთ საერთოდ სიწმინდეს რელიგიური თვალსაზრისით. ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ ჩვენ ვართ ღვთის ხატა და მსგავსად შექმნილები. თითეული ადამიანი არის ღვთის ხატება და მსგავსება. ღმერთი არის წმინდა. ჩვენ შესაბამისად თუ ღმერთს მსგავსებით, განვიწმინდებით და ხვდებით წმინდანები. ესა ადამიანის ცხოვრების დანიშნულება, საზრისი. მე თქვენ ნებისმიერი ის ადამიანი, ვინც გვიყურებს, მიდრეკილი უნდა იყოს სიწმინდისადმი, მიდრეკილი უნდა იყოს ღმრთისადმი, მის მსგავსებისადმი. გაიხსენეთ როგორ გითხრა ქრისტემ, სრულნი იყავით, როგორც თქვენი ზეციერი მამა სრული. და ღმერთი ხომ სიწმინდია? Ესე იგი ჩვენს მოწოდებულნი ვართ ვიყოთ სიწმინდეში და ვიყოთ წმინდანები. ეს ხშირად ადამიანებს ავიწყდებათ და ფიქრობენ რომ აი სადმე და სად სიწმინდე. მე ხო არ შემიძლია ვიყო წმინდანი, მე ხო არ შემიძლია განვიწმინდო, ასე ფიქრობენ ადამიანები და ეს შეცდომა. ძალიან დიდი შეცდომა თან ამავე დროს. ძველ აღთქმაში სიწმინდის გაგება ღმრთისადმი მიემართებოდა, თქვა და ანგელოზი შეიძლება ჩაეთვალა სიწმინდე. მაგრამ მატერიალური სიწმინდის გაგება თანამედროვე გაგებისაგან ძალიან განსხვავებული იყო, პრინციპულად განსხვავებული იყო. მაგალითად, განსხვავება იყო ადამიანის სხეულისადმი. ძველ აღთქმაში პირდაპირ არის მოცემული, რომ გარდაცვლილი ადამიანის სხეულთან შეხება გაუწმინდურებას იწვევდა ადამიანისას, არა თუ გაწმენდას, არამედ გაუწმინდურებას იწვევდა. მთელი რიგი რიტუალებია იქ აღწერილი. ერთადერთი შემთხვევა ძველ აღთქმაში, რაც მე მახსოვს, ეს არის მეოთხე მეფეთაში აღწერილი, როდესაც წინასწარმეტყველი ელისეს საფლავში ჩაუვარდებათ მიცვალებული და ის მიცვალებული, როგორც კი შეეხება ელისეს ძვლებს, გაცოცხლდება. ნუ გახსოვს ეს ახლა ისტორია, რა აღარ მოყვეთ. აი ერთადერთი შემთხვევა არის თელს ძველ აღთქმაში, როდესაც გარდაცვლილის სხეულთან შეხება მოიტანა კურნება, სიცოცხლე მოიტანა. ახალ აღთქმაში კი სრულიად განსხვავებულია ხედვა. რატო ახალ განსხვავებული? იმიტომ რომ ახალ აღთქმაში უკვე ქრისტე განკაცდა, ღმერთი განკაცდა და ჩვენ მოგვეცა განღმრთობილი სხეულის ხედვის საშუალება. ამდენს რატო ვლაპარაკობ, რომ მივიდეთ რა არის სიწმინდე, ეს გზა უნდა გავიაროთ გარკვეულწილად. ნახეთ, ქრისტე როცა განკაცდა, მან ჩვენი ბუნება შეცვალა თავისი მოღვაწეობით, რომ არც მით აღდგომით, ვიცით ყველამ ეს. მაგრამ საინტერესო რა არის, ცით? ქრისტეს აღდგომის შემდგომ, როდესაც დაარსდა მართლმადიდებელი ეკლესია, ჩვენი დამოკიდებულება ქრისტეს სწავლების, ნასწავლებიდან გამომდინარე, ჩვენი სხეულების მიმართ შეიცვალა. აი, ქრისტემდე დედამიწის ზურგზე არავის არ ეგონა და არავინ არ იცოდა ბოლომდე, რომ ჩვენი სხეული არის სულიწმიდის ტაძარი. დიახ. რომ ჩვენი სხეული არის წმინდა და მას უნდა მოვეპყროთ როგორც ძალიან დიდ სიწმინდეს. თუ ძველ აღთქმაში მხოლოდ ერთი ტაძარი არსებობდა, სოლომონ დავითის დაწყებული, სოლომონის დამთავრებული. ტაძარი, სადაც მსხვერპლი შეიწიროდა, ტაძარი, სადაც აღთქმის კიდობანი იყო, ტაძარი, სადაც აარონის კვერთხი, აკუკი, მანანათი და აღთქმის ფილები იყო. ტაძარი, სადაც შეიწიროდა მსხვერპლი. სხვაგან არსად არ შეიწიროდა მსხვერპლი. და შესაბამისად მხოლოდ ეს ტაძარი იყო წმინდა ადგილი, განსაკუთრებით წმინდა ადგილი. იმ ტაძრის ტერიტორია იყო დიდი სიწმინდე. ამ ტაძარში არსებული ნებისმიერი ნივთი იყო დიდი სიწმინდე. ახალ აღთქმაში არა მხოლოდ ის ადგილია უკვე სიწმინდე, არამედ ყველა ის ადგილი,
sadat, ხთვის ხატებისა და მსგავსებისკენ მიუტოლული ადამიანი მოღვაწეობდა და ცხოვრობდა. Sadat, თითოული ის ნივთი შეიძლება იყოს დადებულიან, დაბრძანებულიან, დავანებული, რომელიც კაცობრიობის გამოხსნას ემსახურებოდა და ამ ისტორიას გვახსენებს. Ანუ სიწმინდის ორი გაგება ისტორიული და მადმოსილებითი გაგება. Ისტორიული სიწმინდე, ანუ იმღირებულებას წარმოადგენს, რომელიც ჩვენ გვახსენებს ადამიანის გამოხსნის თავარ ისტორიას. Მაგალითად, მაცხოვრის სამშვალი, ხო, პირდაპირ ისტორიული ღირებულებით გამოირჩევა და ვიცით ეს რა ნივთია. Ნებისმიერი სამშვალი ლურსმანი რო აიღო ამ ნივთისგან შეიძლება შემადგენლობით მატერიალური შემადგენლობით არ განსხვავდებოდეს, მაგრამ ამ მაცხოვრის სამშვალს ისტორიული განმასხვავებლობა აქვს ამ სამშვალთან, ხო, ნებისმიერ სხვა ლურსმანთან. Მაგრამ მაგის გარდა არის საოცარი რამ. Გარკვეულ ენერგეტიკას ატარებს, გარკვეულ მადლს ატარებს, ძალას ატარებს და აქაც არის ერთი მთავარი განსხვავება, ოღონდ. Ნახეთ, როგორ უნდა შევხედოთ ამას ართული საკითხი, ესეც კარგად თუ არ დავინახეთ, შეიძლება შეცდომაში შევიყვანოთ მაყურებელი. Მაგალითად, მაგიური ხედვით, აი მაგიური რიტუალებით და მაგიური აზროვნების დონეზე. ადამიანები მიიჩნევენ, რომ კონკრეტულ ნივთს გააჩნია კონკრეტული ძალა. Მიუხედავად ამ ნივთისადმი ჩვენი დამოკიდებულებისა, ის ნივთი არის მოქმედი. ასე ფიქრობენ მაგის მიმდევრები, ხო, თქვა ჯადოსთან დაკავშირებით, თილისმასთან დაკავშირებით. მაგრამ მართლმადიდებლობაში ჩვენ ვიცით, რომ აი ჩემი სწორი დამოკიდებულება, ჩემი ჯანსაღი დამოკიდებულება, ჩემი რწმენა თუ არ იქნა ღმრთისადმი, აი ის ნივთი ან ის ადგილი, რომელიც წმინდად მიიჩნევა, რადგანაც იქ ან მოღვაწეობდა სიწმინდის მიღწეული, სიწმინდეს მიღწეული პიროვნება, ან რომელიმე კონკრეტული წმინდა მოვლენა აღესრულა, არაფერს არ მომცემს. მარტივად რო ვთქვათ, სიწმინდის აღქმა დაიყვანება ჩვენ შინაგან სამყაროზე. ანუ თუ ჩვენი შინაგანის სამყაროთი სიწმინდის წყაროს, ვინ არის სიწმინდის წყარო? ღმერთი ქრისტე, თუ სიწმინდის წყაროს არ უკავშირდებით, თუ მასთან არ ურთიერთობთ, თუ მას არ შევიყვარებთ, თუ მას არ ვემეგობრებით, თუ მისდამი რწმენა არ გვექნება, როგორც მხსნელისადმი, როგორც ჩვენი მეუფისადმი, როგორც ჩვენი განმაკურნებელისადმი, მაშინ გინ შევხებივართ აი სიწმინდეს და გინდა რა. ანუ ცოტა შორიდან დავიწყე, დრო ცოტა გვაქვს და ცოტა ამოვჭერი რაღაც ებრისტმასაც ვაპირებდი, იმიტომ რომ დრო არ დავკარგოთ. მარტივი მაგალითია. გაიხსენეთ, როდესაც სისხლი მდინარე დედაკაცის შეეხო მაცხოვრის სამოსლის ფეს, ძირს, ფოჩებს. მარტივად ვთქვა, აი ძირს, კიდეს. მან კურნება მიიღო. Და ამ დროს ქრისტე ამბობს, რომ ვინ შემახო, მეო და მოციქულები ეუნებიან, რას ამბობ უფალო? ამდენი ხალხი გეხება. Ამდენი ვიღაც გეხება და შე რო კითხულობ ვინ შემახო მე? ხვდებით ხო, ანუ რისი დანახება მინდა? შეიძლება ადამიანი შეეხო სიწმინდეს, 1000 ადამიანი შეეხო სიწმინდეს, მაგრამ განიკურნოს 10, მიიღოს მადლი 10-მა და პირობითაც ვამ, ან 1-მა, ან 1000-ივე, ნეტავი 1000-ივე. ანუ ჩვენი შინაგანი დამოკიდებულება განსაზღვრელი სიწმინდის მადმოსილებისა ჩვენზე. ავტომატურად არ ხდება ეგ, რომ რაღაცაი, თქვათ, მაცხოვრის სამშვალს ხელი დავადე და დავიტენე რაღაცა ენერგიით და ვიცი, წარმატებული გახვდი და ბედნიერი გახვდი. ეგ მაგიური ხედვა. სიწმინდე უნდა აღვიქვათ, როგორც ჩვენი შინაგანის სამყაროს კავშირი ღმერთთან და არა როგორც ჩვენი შინაგანის სამყაროს კავშირი კონკრეტულ ნივთთან, რომელიც რაღაცა ენერგიით არის ახსავს. მოკლედ, რა არის ცით? სიწმინდეობა თითოეულ ჩვენგანში იმდენად ღრმად არის დანერგილი უფლისაგან, აი სანამ მაგას არ გამოვაცოცხლებთ, სანამ ჩვენ შინაგან სიწმინდეობას, ცოდვათაგან მორიდებას, ქრისტეს შეყვარებას, ქრისტეს მსგავსად ცხოვრებას არ დავიწყებთ, ჩვენთვის სიწმინდის ადგილი, ან წმინდა ნივთები, ან ხატები, ან თავად უდიდესი სიწმინდე, წმინდა ზიარება, არ იქნება მაკურნებელი და არ იქნება სიწმინდე ამ სიტყვის სწორი გაგებით. ანუ ჩვენი შინაგანის სამყარო განსაზღვრავს ამა თუ იმ ადგილის, ამა თუ იმ ნივთის ჩვენთვის სიწმინდეობას. ეს არის მთავარი. ავტომატურად არ ხდება, რომ ვთქვათ, მაცხოვრის სამშვალი ხო დიდი სიწმინდეა. აი მას ხელი დავადე და ესე ჩემი ურწმუნოება თუ ახლავს ამ ყველაფერს თან, რომ რაღაცნაირად სიწმინდესთან თანაზიარებაში ვიყო. თუ მე ცოდვილი ვარ, აი ცოდვილი ხო ვარ? Და თუ მე ურჯულო ვარ, თქვა და ანუ რჯულიერად გადავწდი სწავლებას, ან რჯულში არ მიმყოფებოდი, მაგრამ მეძიებელი ვარ ღვთისა,
მაძიებელი ვარ სიწმინდისა, ვეძებ სიწმინდეს და ასეთ უწმინდურ მდგომარეობაში შევეხე სიწმინდეს, მაშინ სიწმინდე გამწმენს, იმიტომ რომ მე მეძიებელი ვარ. Მაშინ აქვს აზრი სიწმინდესთან შეხებას. მაკურნებელი აზრი აქვს და ძალა. Მაგრამ თუ არ ვეძებ სიწმინდეს, თუ არ ვეძებ ღმერთს და ამას მხოლოდ მაგიური დანიშნულებით აღვასრულებ და უყურებ, მაშინ სიწმინდე აზრს კარგავს. ადგილიც, ნივთიც, ხატიც და თავად არ შეიძლება ზიარებაც არ იყოს ადამიანის. მამათმა როგორ უნდა მოძებნოთ სიწმინდე, ღმერთი, რა კონკრეტული ნაბიჯები ამისათვის საჭიროთ, რომ ამ შეგნებამდე მივიდეთ და სწორად აღვიქვათ ის ყველაფერი, რა პრობლემებზეც ახლა თქვენ საუბრობთ, რომ გვიჭირს ადამიანებს ამ ყველაფრის აღქმა. ხო, მაგის საწყისი არის ის, რომ ჩვენ ცოდობისკენ ვართ მიდრეკილნი. არა ბუნებითად ესე პირდაპირ მოცემულობაში, არამედ ჩვენი არჩევანით. და თუ ადამიანს შინაგანად გუწფელები ვიყოთ რა, თუ ადამიანს შინაგანად არა აქვს კიდევ ერთხელ წეღარასაც ვამბობდი ის მიზანსწრაფულობა, რომ საკუთარი პიროვნება აღამაღლოს ღვთის ხატებამდე და მსგავსებამდე, მაშინ უბრალოდ აზრი არაფერს არ აქვს. თანამედროვე სამყაროში ხშირია ესეთი გაუკუღმართებული ხედვა სიწმინდისადმი. მაგალითად, ეგრეთ წოდებულ ნარიმან მეფეს რო ეძახიან, ხო? რამდენი მიმდევარი ყავს, რამდენი ადამიანი იღუპება იქ, ერეტიული სწავლებებია იქ, ერეტიკოსია ეს ადამიანი რეალურად თავისი სწავლებების მიხედვით. და ადამიანები ბრმად მიყვებიან. იქ იმდენი ადამიანი მიდის, იმდენი თქვა Facebook-ის თუ სხვა სოციალური ქსელების მეშვეობით იმდენი მოწონება აქვს მის ნაცოდვილარ ნააზრევებს. გული მისკდება. ადამიანებმა რატო ხდება ეგ კითხვა მიჩნდება საკუთარ თავში? სიწმინდეს რატო უწოდებენ აბსოლუტურ უწმინდურებას იქ? რატო ვერ ხვდებიან აი იმ სწავლებაში, იმ იდეოლოგიაში, რაც იქ ხდება? უწმინდურობას რატო ვერ ხედავენ? კითხვა მიჩნდება. პასუხი ერთადერთია, იმიტომ რომ არ იცნობენ ქრისტეს. თუ ქრისტეს არ იცნობ, თუ ქრისტესკენ არ წახვედი, თუ წმინდა წერილს არ სწავლობ, ბიბლიას თუ არ სწავლობ, ღვთის სიტყვას თუ არ სწავლობ, ღმერთი თუ არ გაიცანი, მაშინ ვიღაცა რომ მოვა და თავს სიწმინდეში მოგაჩვენებს და წმინდანად მოგაჩვენებს, ვერ მიხვდები რომ ის გატყუებს, იმიტომ რომ არ იცი რა არის ნამდვილი სიწმინდე. როცა არ იცი ნამდვილი სიწმინდის ფასი და როცა არ იცნობ ნამდვილ სიწმინდეს, ადვილად ტყუდები, მაშინ ადვილია მოტყუება. როცა ადამიანს ცოდნა არა აქვს სიწმინდის შესახებ, აი როგორია სიწმინდე, რას ნიშნავს სიწმინდე? ცოდობისგან მორიდებულობა რომ არის სიწმინდე, ქრისტესთან ურთიერთობა როგორც სიწმინდის წყაროსთან ურთიერთობა რომ არის სიწმინდე, ეს თუ დაივიწყე, მერე ნებისმიერი მდგომარეობა შეიძლება გაგისაღონ სიწმინდე. და სამწუხაროდ ეს ხდება, თუნდაც აი ნარიმან მეფე რო ახსენე, ბერნიკოლოს დრო უწოდებენ. დიახ. ადამიანები იქ მიდიან როგორც წმინდანთან, როგორც სიწმინდის წყაროსთან. და ეს უდიდესი შეცდომაა, რადგან იმ ადამიანს ქრისტეს ეკლესიასთან და ქრისტესთან კავშირი აღარ აქვს სამწუხაროდ. მისი სწავლებები სრულიად განსხვავებულია ქრისტეს სწავლებისაგან, ბიბლიური სწავლებისაგან, ქრისტეს სიტყვისაგან სრულიად განსხვავებულია და შესაბამისად იქ სიწმინდე აღარ არსებობს, მოჩვენებითია. როგორ უნდა ვიცნოთ სიწმინდე და როგორ უნდა დავინახოთ? მხოლოდ ქრისტეს გაცნობით, მხოლოდ ქრისტესთან შედარებით. ნათელია ქრისტე. მისი სწავლება ნათელია. დიახ. მისი სწავლება ცნობილია. ვინმე თუ ამისგან განსხვავებულ მდგომარეობაში იმყოფება, ის სიწმინდე ვერ იქნება, ვერც სიწმინდეში იქნება და ვერც ის ადგილი იქნება წმინდა, სადაც ესეთი ადამიანები ცხოვრობენ. პირიქით უწმინდურობა. დიახ. და არც იმ სიწმინდესთან მიახლებას არ აქვს ამ შემთხვევაში აზრი, თუ შენ არ გაგაჩნია რეალურად რწმენა. საბედნიეროდ საქართველოსშიც მრავლად გვაქვს ეს სიწმინდეები და ასევე სხვა ქვეყნებშიც და ადამიანები მიეშურებიან ხოლმე, რომ მაინცამაინც მიახლონ ამ სიწმინდეს. არა და მთავარი სიწმინდე სწორედ ჩვენს გულში, სულში და გონებაში უნდა ეძიო. არ არის საოცრებელი მაინცამაინც მიახლო. შეიძლება ვერ შეძლო შეცვლა კონკრეტულ სამლოცველოში, სადაც ეს სიწმინდე არის დაცული, მაგრამ მთავარი არის შენ რეალურად რა რწმენით ხარ და რას განიცდი ამ დროს, როდესაც ფიქრობ უფალზე, როდესაც ფიქრობ ქრისტიანობაზე, როდესაც ფიქრობ მართლმადიდებლობაზე და შენს დამოკიდებულებაზე ღმერთსა. ასეა ნამდვილად, ასე და ეხლა შეგვიძლია უკვე ფაქტიურად იმ პირველ კითხვას ბოლომდე გავცეთ პასუხი და ესეთი რაღაც თქვა, ისიც ბოლომდე არა, ნუ დაუბრუნდეთ იმ პირველი კითხვის არს, რომ საქართველოში არსებული სიწმინდეები აბსოლუტურად ყველა უკავშირდება ქრისტეს მოწაფეებს, ქრისტესადმი მორჩილ, ქრისტეს პატივისცემელ და ქრისტეს მიმბაძველ ადამიანთა მოღვაწეობის ადგილებს, მათ გამოსახულებებს და იმ ნივთებს, რომლებიც მათ ცხოვრებაში
nu condat da, ce măcuța țuien. Magali tatu își țmînda cerii din zogi ramase să critique bine sectante bida ambo bine ro. Rogur șeile ba magali tatu coldat țmînda cu tușobli sart cădă să răgaz pati mi miegos. Co? Și an vici țmînda cerii lida. Petre moți culis da zoga dat moți culle bi sart cădeleps. Pirsa helsat țmînds pirsa țmînds. Ica nebde nimistui strom sneule bistui miețat. Dar rogur ski șe hebodne sneule bi. Horciela tu suliera sneule bi. Cani curne bodne. Anu biblioguria este sauleba. Rodesa, ce am găbrat lebero, martmai de beli, eclesia apetișeb, garco olniuteps, sitruia. Ce am ara persaru apetișeb. Rad biblioguri sauleba și gua colodam colod, aim hasuirenet. Hat isadmi, ati visema. Esaris biblioguri sauleba, da, amas zelacht kmași, aux udides sapuzoli. Mă cam tema sa cuverga ușlic pune brive sa televizoare terci. Tum sa gap, irda pirget cu pirvalit azari vaxenet. Zeran, da imt azarci, kerubim tagamo sa huleba ico. Figura lui Rizda n-a hatit, da, ich șeici reboda, maci naši șeici reboda, scorpli. Maci naši agresurile boda, loco. Da, rato i gamo i hate boda, mașim holot kerubimi, angelozebi, rato gamo i hate boda. Imitom rom, kaco briobas, sahmto, knileba taganda, sulta, sa oprudam, holot angelozi hauta, nanahi. Arhauda, kaco briobas, nanahi, da, arci so da, gmertis ganka ceba, rogoriho. Arhauda, kaco briobas, ganka cebu li gmerti, nanahi. Da, še seba mi se dverz gamo hata od nen, mas. Ar ce izle boda, misi gamo hatu. Magram, rats am zgankat da, hmerti. Rats am hmerti Adamian ad bovide da, ce nu-i toalistu iz hilul igah da, im ca amsue, misi gamo sa huleba uke, ari ce sa zle beli, ro gamo i sa hus. Hoar moit cu ebo del mașin, ari hmerti gankat se bude, ro gamo sa hal. Roca gankat da, mașin, bugum, ari ce sa zle beli. Ogon, cven, cven, karga dunda, da, picutet or ragaca, ai, or, or gagebaze, or midgomaze. Erti ari, proskini si sanu, esaris, Pativis migeba, am cuecniuri gagebit, dar meori ari latria, da latria, esaris, pirda pir sahtom sahureba și chartva, sahum tot hapanis semi sahsruleb. Ai cuen sitzmindeps, nebismier sitzmindes, nebismier nivs, nebismier hats, nebismier jars, nebismier istoriul, tkad matshori samschual, san raimems gaus. Vudgebit proskinisis gagebit, tara latriis gagebit. Latria მხოლოდ ღმერთს ეკუთვნის, რადგანაც მხოლოდ ღმერთი თაყვანისმცემლობა აბსოლუტური, აბსოლუტური გაგებით. Და პიროვნული ურთიერთობა საღვთო თაყვანისმცემისა არის ლატრია, მარტივად რომ დავუკვირდით. დანარჩენი არის პროსკინისის. Აი ეს არ შეიძლება ერთმანეთს შეაურიოთ. Და ჩვენ წარმართები თუ სექტანტები თუ ათეისტები გვაბრალებენ რომ აღვასრულებთ ლატრიას, ანუ მათი მსჯელობა ეხა რო არ ჩავშალოთ ამ ტექნიკური ტერმინით შემოვიფარგლები. მათი გაგებით ჩვენ ლატრიას აღვასრულებთ Proskinesis natsulat, amas guabralebe, sinam dileșiru, ce augurmau de tic. Deci, ce stoma? Ce martmai de blibă, vicit, rapati vitunda, șefhedot, gmerc, dar rapati vitunda, șefhedot, knileba tam telcops. Matșoris, smindata nacileps, uxnelscheuleps, hateps, mat danatovarniuteps, vicites, da, argoșile. Magram tu vinme, ce stoma și șeva, da, magiuri gagebit daitreps, niuti sadmi. Nivti sadmi, hati ikneba ești, juari ikneba ești, cminda tanacili ikneba. Latriis gagebit, tapanis se mase, ikneba udidesi șestom. Hmerc, holod hmerc se kutnes, absoluturi tapanis se. Danas ce înșchuen, ativ sunt iuagept, im si cmindi nanda girebule bine, ca mama te-am rămelit cu acus. Paralele bit, concretul imagali tebit, ședar bit pro martivat, vigept sinam dule sa damianebi. Tanamedrobe epoca socialul rusele biaxenet, ta auțulebat un dar kithot, რამდენად მართებულია, რამდენად სწორია ჩვენი მხრიდან, ჩვენ განუყოფელ ნაწილად იქცა ხო სოციალური ქსელები. Რამდენად მართებულია სოციალურ ქსელებში იგივე ჩვენს ტელეფონებზე, გარეკანზე გქონდეს ხატის გამოსახულებები. Ну, ეს ალბათ ცოტა ინდივიდუალური ამბავია და აქ ჩვენ ვერაფერში ვერ ჩავერევით. Ხან შველის ადამიანს, ხან კარგად იყენებს, ხან არა. Აქ პირდაპირ სწავლება ბუნებრივია, ჩვენ საფთო ჯულში არ გვექნებოდა და ვერც გვექნება, იმიტომ რომ მობილურები არ იყო მაშინ და ამაზე სწავლება არ გვაქვს პირდაპირ. Თუ აქვს ადამიანს ესეთი გამოსახულება, უნდა დაიცვას ის, რომ იქ მაშინ სხვა ცუდი გამოსახულებები აღარ უნდა იყოს. დიახ. იგივე პრესაში, ჟურნალ-გაზეთებში გამოსახული ხატები, აი რა, როგორ შეიძლება რომ მოიქცეთ? უნდა მოვეპყროთ. Უნდა შევინახოთ აუცილებლად. უნდა მოვეპყროთ ყურადღებით. Არ შეიძლება უდიერად მოპყრობა წმინდა გამოსახულების, აი ეს ხო პატივისცემის გამოხატულება, ეს პროსკინისის ხაზია ზუსტად ახლა რაზეც საუბრობდი წეღან. Ჩვენ გჭირდება ამ შემთხვევაში ყურადღებით მოპყრობა, რომ არ შეურაცხოთ აი წმინდა გამოსახულება. ხო ჩვენ ვიცით საქართველოს ისტორიაში როგორი შეურაცხყოფელი რა მოხდა წმინდათა გამოსახულება არასათანადო ადგილზე, ვერც გავააჟღერებ ამას ეთერში არ შეიძლება.
ეს იყო უდიდესი შეურაცხყოფა მიზანმიმართული, ჩვენი რელიგიური გრძნობისაც და აბსოლუტური გაგებით სიწმინდისაც. ეს იყო მკრეხელური აქტი. Ну, რა გითხრათ. Თუ ადამიანი ტელეფონზეა, კომპიუტერზე გამოსახავს და დააყენებს მაცხოვრის ან რომელიმე სიწმინდის გამოსახულებას, უნდა ეცადოს, რომ მაშინ იქ სიწმინდით უნდა გამოიყენოს სიწმინდი. Ღმერთმა წყალობა მოგცეს და მადლი მოგცეს და მშვიდობა მოგცეს და ბედნიერება მოგცეს და გუცფელები უნდა ვიყოთ რა. მამათომ, ყველა მართლმადიდებელ ქრისტიანს აქვს სახლში ხატების კუთხე, ხო? აი როგორ უნდა მოიქცენ ასეთ შემთხვევაში? პატივისცემით, რა თქმა უნდა, ყველა აღვასრულებთ ლოცვას, ყველა ვლოცულობთ, ყველა პატივს მივაგებთ, მაგრამ აი რაში გამოიხატება ეს პატივის მიღება და როგორ გარემოში უნდა იყოს ეს ხატების კუთხე, რა ადგილას განლაგებული, დაფარული უნდა იყოს თუ არა? თუ თქვათ, ხა ყოლას არ აქვს იმის საშუალება, რომ თქვათ ტრადიციულად ჩვენ აღმოსავლეთისკენ ხედავთ. ვიწროვე იყოს აქედან გამომდინარე, აი რჩევებს მისცემდით მათ, ვითაც ცურს რომ ტრადიციულად ჩვენ ვართ აღმოსავლეთისკენ მხედრონი ლოცვის დროს. თუ მოხერხდება რომ ხატები ისე განვალაგოთ, რომ ჩვენ მხედრონი ვიყოთ აღმოსავლეთისკენ, მოხერხდება. თუ არა და დიდი პრობლემაა, ეგ არის, მთავარია ლოცულობდეთ და მთავარია ლოცვას აღვასრულებდეთ. ხატი, აი ხატი, წარმოიდგინეთ, ეხა ქრისტე რო განკაცებულიყო იმ ეპოქაში, აი ან მაშინ რო ყოფილიყო ვიდეო კამერები. ან მობილური ტელეფონები, ხა რამდენი რამ გვექნებოდა, ხო, რამდენი ვიდეო გვექნებოდა. პირდაპირ ქრისტეს სიტყვებს მოვისმენდით, მისი ბაგეებიდან მოვისმენდით, ხო? ხატი არის გარკვეული სარკმელი, რომელიც ეხმარება ადამიანს, მით უმეტეს ვიდეოს გამოგონებამდე და ამ თანამედროვე მოწყობილობების გამოგონებამდე, ნახატი სურათი იყო პიროვნების იდენტიფიკაციის საშუალება ერთ-ერთი. აი წარმოიდგინეთ, დღეს ჩვენ ხა მობილური ტელეფონით, ხო, გვისაუბრია ყველას. ვიდეოზ არის ხო განგვიხორციელებია მობილური ტელეფონით. როდესაც მობილური ტელეფონის ეკრანზე თქვენ წეღა რახაც თქვით იტერაცია აქედან ავიღოთ. უყურებთ თქვათ რომელიმე ჩვენს ახლობელს და ვესაუბრებით. ამ დროს მობილურ ტელეფონს ხوار ვესაუბრებით, იმ პიროვნებას ვესაუბრებით, არა? ხატის გაგებაც სწორედ ესე უნდა მოხდეს უმეტესწილად. ანუ გვეხმარება რაში? იმაში რომ ჩვენი გონება დავაკავშიროთ იმ პიროვნებასთან, ვინც იქ ხატია. ვინც არის დახატული, ვინც ჩანს იმას უკავშირდებით ჩვენი შინაგანი სამყაროს და გონებრივი რაღაც კავშირის მეშვეობით. აი ამ ფუნქციას ასრულებს ხატი. და შესაბამისად, თუ ჩვენ აი ხატთან ურთიერთობაში უკავშირდებით რა მის მასზე დახატულ პირველ წყაროს, ხო, ამ შემთხვევაში მაცხოვარს მორიდება გმართებს, ხო? ხა რაც შეეხება დამალვას და დაფარვას, ეს ცოტა ისეთი ტრადიციაა. პრაქტიკაში მგონი ჯობია, რომ საერთოდ არავინ არ ჩამოაფაროს. არის ხოლმე რომ ოთახში ჩამოაფარებენ ხოლმე რაღაცებს ხატებს და არ არის საჭირო ამ ჩამოფარება, იმიტომ რომ თითოეული ჩვენგანი ისედაც ხვთვის ხატება და მსგავსება. პირადად მე ასე ვფიქრობ და რაღაც ეგ ცოტა ზედმეტ რაღაცა შეიძლება გადაიზარდოს პრაქტიკიდან გამომდინარე. ძალიან დიდი მადლობა მამათო საინტერესო რჩევებისა და საუბრისთვის, წარმატებებს გისურვებთ, დაგემშვიდობთ. მადლობა თქვენ. შევახსენებთ მაყურებელს ვაზისუბანში მდებარე წმინდა 9-8 კოლაელთა სახელობის ტაძრის მღვდელმსახური მღვდელი თომა ცეცხლაძე იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი.